ჩემი ციგნი პირველზე. ჯერვით მომარაფელი, შორია ხო დავჯდები ბალახზე. ცალფალ შენსკენ გამოვაბარებ. შენ არ შეიმჩნევ, პრინცესას არ დაძრავ. სიტყვებს მუდამ გაუგებრობა ახლავს, მაგრამ შეგიძლია ყოველ დღე ნელ-ნელა მომიჩოჩდე. მართლაც რომ კარგი სანახავე იყო, მით უფრო შორიდან. სწორედ რომ ბალეტები თაწყობილი. ცეყვას ახალზელანდიელები და ავსტრალიელები იწყებდნენ. ნატურებს აანთებდნენ და დასაძინებლად ჩიმბრუნდებოდნენ. მე რომ გენერალს ვუბრძანო, პეპელასავით ყვავილიდან ყვავილზე გადაფრინდი. ტრაგედია დაწერე, ან თოლიათი კეცი მეთქი. და გენერალმა ჩემი ბრძანება ყურად არიღოს. ჩვენ ორ შორის რომელი იქნება დამნაშავე? შიგნიდან თუ გარედან მახჩობელა გოლების ხატვას გიჯებს გეოგრაფიას, ისტორიას, არითმეტიკასა და გრამატიკას მიხედავ მირჩიეს დიდებმა. აი ასე დავასრულე 6 წლის ასაკში მხატვრის ბრწყინვალე კარიერა. მე თუ თქვენთვის ვისაც ჩემსავით გიყვართ პატარა პრინცი, ყოველივე ისე ვისე დარჩება სამყაროში, თუ კი სადღაც რომელიმე პატარა პლანეტაზე ერთმა ბატკანმა ერთი ვარდი შეჭამა. ეგზუპერი. მათ პატარა უფლისწული უყვართ. ჩემი ციგნი პირველზე.